მოგესალმებით. ამ ვიდეოში განვიხილავთ თუ როგორ მოვახდინოთ დაარქივებული ჯგუფების გააქტიურება. ამისათვის საჭიროა გახსნათ Teams-ის აპლიკაცია, Teams ღილაკზე დაწყებებით გახსნათ Teams-ის თქვენი ჯგუფები. Ამის შემდეგ გადახვიდეთ Teams-ის პარამეტრებში. Შემდეგ Manage Teams, ანუ ჯგუფების მართვა და ჩამონათვალეთ თქვენ ხედავთ აქტიურ ჯგუფებს. Ხოლო ქვევით გამოჩნდა დაარქივებული 4 ჯგუფი. დავაწყაბოთ დაარქივებულ ჯგუფებს. Როგორც ხედავთ, გამოჩნდა დაარქივებული 4 ჯგუფი. სასურველი ჯგუფის აღსადგენად საჭიროა ამ ჯგუფის გასწვრივ სამ წერტილს დავაწყაბოთ და შემდეგ დავაწყაბოთ Relax Restore Team, ანუ ჯგუფის აღდგენა. ჯგუფი აღდგა. გავიმეოროთ იგივე მოქმედება სხვა ჯგუფებისთვისაც. Restore Team და ეს ჯგუფიც აღდგა. დაარქივებული დარჩა ერთი ჯგუფი. Ეს არის გასული წლის მე-12 კლასი, რომლის აღდგენა არ მსურს. გადავიდეთ ისევ ჩვენი Teams-ის ჯგუფებში. Როგორც ხედავთ, ჯერჯერობით ჩვენი Teams-ის ჯგუფებში აღდგენილი ჯგუფები არ გამოჩნდა. გადავიდეთ ისევ პარამეტრებში. Manage Teams. Ჩვენს მიერ აღდგენილი ჯგუფის გასწვრივ, თუ დავაკვირდებით, ეს თვალი არის სხვებისგან განსხვავებული. Და გვეუბნება, რომ მასზე დაწკაპებით შეგიძლია გამოაჩინო ან დამალო Teams-ის ჯგუფი. დავაწკაპოთ შემდეგ ჯგუფსაც და ამ ჯგუფსაც. და თავიდან ნახოთ Teams-ის ჯგუფები. ამ დაწკაპებით ჩვენ გამოვაჩინეთ ეს აღდგენილი ჯგუფები სხვა ჯგუფებთან ერთად. Როგორც ხედავთ, აღდგენილი ჯგუფები უკვე გამოჩნდა Teams-ის სხვა ჯგუფებთან ერთად. წარმატებებს გისურვებთ, მადლობა ყურადღებისათვის.